დღეს მე და მარიტა დავხატავთ დონატებს. ესეთი ovალი შემოვხაზოთ. ზემოდან კიდე აი ესეთი აი და ქვემოთ აი ესე. აი აქ შიგნით ექნება კიდე თავისი სისქე. ძალიან ხელი ხო, გამიცდა. ცოტა იცოდი რომ ქვემოთ მოგვალე იყოს. ხელი გამიცდა. არა უშავს. მე უფრო ვარდისფერი მინდა. აი ცოტა მეტ წყალს შეურევ და გახდება ვარდისფერი. ხო, იცი რა, წყლით ირგვლივ გაშალე, ირგვლივ წრე შემოავლე მუქი და მერე იქ წყლით გაშალე. და ეცადე კონტურს ესე გაყვე, ხო? აი ეგრე. აი ესე იყოს, ნახე ხო. კი. ცოტა წყალი დავამატო. ძალიან ბევრი წყალი არ ვერ ამომაშრობ? აი ფუნჯით. ფუნჯით როგორ? რაღაცნაირად დახრილად აიღე ესე ფუნჯი და აი აქ გადადე, ხო? შემოვატარებ აი ესე ქვემოთ, აი მონაკვეთში. და აქ გავადიდო ესე. აუ ძალიან კაია, ძალიან. ეს ხო გადმოსხმულია და რაღაც ეს იე, იე. მგონი მე არ უნდა მექნა. არა, არა, ვაი. მე არ უნდა მექნა. Yeah, I didn't have to do it. ოღონდ კარგი მშრალი უნდა იყოს. კაი, დაველოდებ ნუ. და ყვითელს დავამატებ კიდე და ეგ ძალიან გადატვირთვაც არ მინდა ესე. გამიფუჭდა, ნახე როგორი გამომივიდა. არა, არა, მოდი იცი რა ვქნათ? მოდი შენ შემიკეთე. აი. აქ ეს ერთადერთ ცოტა აი აქ მაგალითად სიმუქე მოუხდება, აი აქ ნახე. და ცოტა აი აქაც და კაია, მშვენიერი გამოვიდა ორივე..